მიყვარს ტუნვა თამაში, თამაში. ეხა ხო პაუზა ვსაკეთებს, ეხა ვაშო პაუზა არ გაუკეთებდი, რომ ორი კურგი დავარტყით ისე რომ. მიყვარს ტუნვა თამაში, თამაში. ყველაფერზე ძალიან, ძალიან. მოსაწყენად მითხარით. აბა სადამ ძალია, დელი, დელი, დელა სადამ. ჩიტებს მიუსი ღერებს, ჩიკ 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 მეცხალო, ლიზიკო არ იცოდა. კომში კომში კომარა, მომეც დიდი ტომარა, ბებოს მიურბენინე, ბებო არ მაწყენინე. გამომიტა ჩიხელას, ამოდენა სამხელას, თავს მოკრა ტომარას, კომში კომში კომარა, კომში კომში კომარა. ზურგზე წამოვიკიდეთ, ვითომ ჯვი თრი თრი. მაგას რო ხედავს, აღარაფერს აღარ იცავს ახლა.